მოგესალმებით, ძვირფასო მაყურებლებო. დღეს ჩვენ ალტერბრიჯის გუნდი ღია კარის დღეს მართავთ, აი ესეთ ცოტა უჩვეულო რეჟიმში. თუმცა შეკვეთილი ვითარებიდან გამომდინარე, ალბათ გაცილებით უფრო სწორი, უსაფრთხო და გაცილებით უფრო კომფორტულია ასეთი სახის კომუნიკაცია აუდიტორიასთან. მე მინდა პირველ რიგში მადლობა გადავუხადო ყველა ადამიანს, ვინც ახლა გვიყურებს, ვინც ახლა შემოგვიერთდა, ვინც დასვავს შეკითხვებს და ვისაც აინტერესებს უბრალოდ რას თავაზობს ალტერბრიჯი. ასევე ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ჩემ გუნდს, რომელიც ახლა კადრს მიღმა, რომელიც ძალიან ძალიან ღელავს, იმიტომ რომ ეს ჩვენი პირველი ესეთი პირდაპირი ტრანსლაცია არის, შეიძლება ითქვას, ონლაინ სივრცეში ღია კარის დღის რეჟიმში. ბევრი რამ ხონდა დაგეგმილი პირდაპირ კითხვით, ძალიან საინტერესო ტურები გვინდოდა რომ შემოგვეთავაზებინა ჩვენი აბიტურიენტებისთვის და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს და მჯერა რომ ამას მაინც შევძლებ. Da, ის გუნდი რომელიც ახლა კადრს მიღმა არის და შეიძლება ითქვას კაპაციტებით ადამიანებს თვალყურს როგორ გავუძღვებით ჩვენ ამას და როგორ მოხდება ეს პროცესი, ეს ადამიანები არიან რომლებმაც თითოეული წამი და თითოეული დღე შექმნეს ალტერბრიჯში და მე მინდა ესე საჯაროდ მადლობა გადავუხადოთ თუნდაც იმისთვის კიდევ ერთხელ რომ მივხვდეთ იმისა რომ ჩვენ დისტანციურ რეჟიმზე ვართ გადასული და ოფისში ფაქტიურად აღარავინ აღარ არის ხოლმე, დღეს ყველა აქ არის, ყველა ჩვენ გვერდით არის, თქვენ გვერდით არის და ჩვენ ერთად შევძლებთ იმას რომ ყველანაირ გამოწვევას გაუმკლავდეთ და მაქსიმალურად შევძლოთ რომ მოგაწოდოთ ის ინფორმაცია რომელიც გვინდოდა მოგვეწოდებინა და რომელიც თქვენ გაინტერესებთ იმისთვის რომ გაიგოთ ვინ არის ალტერბრიჯი, რა არის ალტერბრიჯი, რა შეუძლია შემოგთავაზოთ და რატომ უნდა აირჩიოთ ეს უნივერსიტეტი. მე ვარ ნათია გოცაძე, მართვისა და კომუნიკაციის საერთაშორისო სასწავლო უნივერსიტეტ ალტერბრიჯის რექტორი და ჩემთან ერთად დღეს ღია კარის დღეს გაუძღვება ალტერბრიჯის ვიცერექტორი მაკო ჯავაშვილი და სტუდენტებთან ურთიერთობის დეპარტამენტის ხელმძღვანელი ანი ზურაშვილი. ველოდებით თქვენ შეკითხვებს, ფიქრობ რომ აქტიური იქნება ჩვენი სოციალური ქსელი და მე მგონი უკვე რაღაც აქტივობა შეინიშნება და ჩვენ მზად ვართ გავცეთ პასუხი ყველა შეკითხვას. აქვე მინდა აუცილებლად აღვნიშნო, რომ ეს არ იქნება ერთადერთი ღია კარის დღე, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ რეჟიმში გავაგრძელებთ, მანამ სანამ ამ რეჟიმში გვიწევს მუშაობა, ამ რეჟიმში მუდმივად მოგაწვდით ინფორმაციას. არა მხოლოდ ჩვენი პროგრამების შესახებ, არამედ დაგეგმილი გვაქვს ძალიან ბევრი საინტერესო რამ იმისათვის, რომ მაქსიმალური პოზიტიური ინფორმირებულობა მოვახდინოთ საზოგადოებას. ეს მნიშვნელოვანია, დღეს ეს ყველა ძალიან ძალიან გვჭირდება. მადლობა კიდევ ერთხელ და მე მგონი შეგვიძლია დავიწყოთ უკვე კითხვებს და პასუხი. კი ბატონო, ამასობაში პირველი შეკითხვაც გვაქვს და პირველი კითხვა ეხება ჩვენს ლექტორებს, ანუ ვინ გვასწავლიან, ვინ ყავთ ლექტორებიო, ასე გვეკითხებიან. მოდით სანამ კონკრეტულად სახელგვარებზე გადავალ და პრინციპს სახელგვარებზე ამოკითხვა თქვენ კარგად შეგიძლიათ ჩვენს ვებგვერდზე alterbridge.edu.g სრულად არის მითითებული ასე თქვა ჩვენი აკადემიური პერსონალის ჩამონათვარი. მე მინდა უბრალოდ აღნიშნო ის სისტემა, რა სისტემითაც ჩვენთან ხდება ლექტორების შერჩევა და რა ვინ დაგხვდებათ ალტერბრიჯში, ვინ უნდა გასწავლოთ ის პროგრამები, რასაც ჩვენ შემოგთავაზებთ. ერთი მხრივ ეს ადამიანები არიან ძალიან ძლიერი თეორეტიკოსები, ადამიანები, რომლებიც იკვლევენ, ადამიანები, რომლებიც ქმნიან სახელმძღვანელოებს და შემდეგ ამ სახელმძღვანელოებით ვსწავლობთ ჩვენ ყველანი და ასეთი ადამიანები ძალიან მნიშვნელოვანია რომ იყვნენ გუნდში, თუნდაც იმიტომ რომ პრაქტიკოსებსაც და ახალბედა თეორეტიკოსებსაც ეს ძალიან გჭირდება. ძალიან ბევრი ახალგაზრდა მკვლევარი არის ჩვენს აკადემიურ პერსონალში, რომლებიც საინტერესო, ძალიან საინტერესო კვლევებს ახორციელებენ საზოგადოებრივი აზრის მიმართულებით, სოციალური მეცნიერებების მიმართულებით და ჩვენ ამ ნიშნით ფსიქოლოგიის მიმართულებით ამ ნიშნით შევარჩიეთ სწორედ ეს ადამიანები. თუმცა ამავდროულად აუცილებლად უნდა გითხრათ, რომ მეორე სისტემა ეს არის ჩვენი პრაქტიკოსი ლექტორები, ანუ ესენი ის ადამიანები არიან, რომლებმაც საკუთარ თავზე გამოცადეს როგორ მუშაობს თეორია პრაქტიკაში. ამის გარეშე მე ვერ წარმომედგენია, რომ სასწავლო პროცესი იყოს ეფექტური. ამიტომ ის ადამიანები, რომლებიც ჩვენ გუნდში არიან, ჩვენ სტუდენტებს გაუზიარებენ იმ პრაქტიკულ გამოცდილებას, რომლებიც სხვადასხვა ადგილას, სხვადასხვა კამპანიის, სხვადასხვა სისტემებში მუშაობის დროს დაუგროვდათ. და მესამე და ძალიან მნიშვნელოვანი სისტემა ჩვენი პროგრამების, ესეც უნდა ვახსენო აუცილებლად, ესენი არიან ჩვენი პარტნიორები, უამრავი
ძალიან მნიშვნელოვანი, მსხვილი, ცნობილი და ძალიან საინტერესო ორგანიზაციაა დღეს ატერბიჯის პარტნიორი, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი სტუდენტები ყველაფერს, რაც ისწავლეს ჩვენთან, სწავლის პროცესშივე დატესტავენ ამ ორგანიზაციებში, ანუ სტაჟირება დასაქმების პერსპექტივით და ამაზე უკვე ძალიან საინტერესო საუბრები გვაქვს ჩვენ არამხოლოდ ადგილობრივ, არამედ საერთაშორისო ორგანიზაციებთანაც. Მადლობა, ნათია. Რამდენიმე ახალი კითხვა გვაქვს ამასობაში და რახან ნაწილობრივ შეეხე ამ თემას. მოდი, შემდეგი კითხვა იყოს, არის თუ არა გათვალისწინებული პრაქტიკა პროგრამებში? კი ბატონო, მე მაკოს მინდევთ, ხო, ვინაიდან მაკო გახლავთ პროგრამის ხელმძღვანელი, ალბათ მაინც კიდევ ერთხელ გავუსვათ ხაზი, რა პროგრამებზეა საუბარი და რა პროგრამებით შემოდის ატერბრიჯი ამ სასწავლო სეზონზე, შეიძლება ასე ვთქვათ, ბაზარზე, და მაკო, შენი უკეთ იტყვი ამ ყველაფერს. Მოგესალმებით კიდევ ერთხელ, უერთდებიან ჩვენს საერთო განწყობას, რომ მართალია განსხვავებულ ფორმატში, მართალია დისტანციურად, მაგრამ დიდი შემართებით და ენთუზიაზმით ჩვენ ამ გამოწვევასაც თამამად შევხვდით და ფაქტობრივად სწავლებაც კი უკვე დავიწყეთ ამ რეჟიმში და ბევრი საინტერესო პროექტებიც უკვე დავგეგმეთ. ახლა რაც შეეხება კონკრეტულ შეკითხვას სასწავლო პროგრამებთან, საგამართლებლო პროგრამებთან დაკავშირებით, ნათიამ უკვე ახსენა, რომ გვაქვს ორი მიმართულებით საგამართლებლო მანქებო პროგრამა, ეს არის საბაკალავრო საზოგადოებრივი ურთიერთობების და სტრატეგიული კომუნიკაციების სამაგისტრო პროგრამა. საზოგადოებრივი ურთიერთობის პროგრამაში, რა თქმა უნდა, ინტეგრირებული არის ფსიქოლოგიის ნაწილი და ძალიან საკმაოდ რამდენიმე სასწავლო კურსი, სწორედ უმაგრებს, ასე ვთქვათ, საფუძველს აძლევს საზოგადოებრივი ურთიერთობის სპეციალისტს, რომ ინტერპერსონალური კომუნიკაციების მიმართულებით, კომუნიკაციის ფსიქოლოგიის, სოციალური ფსიქოლოგიის საფუძვლებში გაარკვეს და საკმაოდ კარგი ცოდნა მიიღოს იმისთვის, რომ მეორე შესაბამისად დასაქმდეს. ერთ დავამატებს, შეგიძლიათ ეს რო არ თქვა, არ შემიძლია. ჩვენი მიდგომა საზოგადოებასთან ურთიერთობისადმი არის ცოტა განსხვავებული. ალბათ ბევრი ჩვენი მაყურებელი საქმის კურსია, რომ ალტერბრიჯი შეიქმნა პიარ აკადემიის ბაზაზე, ანუ ეს არის მრავალწლიანი გამოცდილება საზოგადოებრივი ურთიერთობების სწავლების სფეროში და ჩვენ უკვე აკადემიურ ჭილში გადავიყვანეთ ეს გამოცდილება და აქ ჩვენი ესეთი მთავარი მიდგომა არის ის, რომ უშუალოდ პროფესიული დონე ქვეყანაში საზოგადოებრივი ურთიერთობის მიმართულებით აიწიოს მაღლა და ერთგვარი ის ფორმა მივცეთ ამ სპეციალობას, რაც საერთაშორისოდ არის აღიარებული. ანუ ეს არის სპეციალობა, რომელიც პროფესია, რომელიც ეფუძნება ყველა პრაქტიკულ მეცნიერებას. სოციოლოგია, ფსიქოლოგია, ძალიან დიდი დოზით არის ფსიქოლოგია ჩვენს პროგრამებში და ვინც გადახედავდა ალბათ კურიკულუმს და ნახავდა ამ ჩამონათვალს, შეიძლება გაუკვირდეს კიდე, რატომ ამდენი ფსიქოლოგია, იმიტომ რომ საზოგადოებრივი ურთიერთობის სპეციალისტი უნდა იყოს კარგი ფსიქოლოგი. Da, unde ai ცოდეს ძალიან კარგად კომუნიკაცია, კომუნიკაციის ფსიქოლოგია, სოციოლოგია და ადამიანების ქცევა, ძალიან მნიშვნელოვანია. Da, აქვე დავამატებ კონკრეტულად კითხვასაც პასუხს გავცემ და ცოტაოდნავ მეტ ინფორმაციასაც მოგასწრებ თვითონ პროგრამის სწავლებასთან დაკავშირებით. რაც შეეხება პრაქტიკულ კომპონენტს, ახან კითხვა გაჩნდა, ჩვენს პროგრამებში საერთოდ პრაქტიკის კომპონენტის სწავლება განსხვავებული მოდელები არსებობს. ჩვენ ავირჩიეთ მესამე, რომელიც ინტეგრირებას გულისხმობს, ეს ის არის, რომ პრაქტიკა არის ჩართული ნებისმიერ სასწავლო კურსში, ისე რომ სტუდენტები თეორიულ ცოდნასთან ერთად იღებენ გაცილებით უფრო მეტ პრაქტიკულ ცოდნას და ამაში, რა თქმა უნდა, გვეხმარებიან ჩვენი ლექტორები, რომელსაც საკმაოდ დიდი პრაქტიკული გამოცდილება აქვს და ცალკე სასწავლო კურსი პრაქტიკის კომპონენტი, ეს არის უკვე მე-7 სემესტრში, დამთავრებულ სემესტრში, კურსის დამთავრებული პროგრამის დამთავრებულ სემესტრში და რაც შეეხება პრაქტიკის კომპონენტს, ეს უკვე ადგილზე სხვადასხვა ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებთან და იმ დამსაქმებლებთან, რომლებმაც სხვადასხვა მონაწილეობა მიიღეს ამ პროგრამის შემუშავებაში. მოგეხსენებათ, თვითონ საზოგადოებასთან ურთიერთობის დარგი არის საკმაოდ დინამიკური, სწრაფად ცვალებადი, განახლებადი. პროგრამის შემუშავება ჩვენ 2018 წლიდან დავიწყეთ და დღეს უკვე ჩვენ სასწავლო სტუდენტებს, სასწავლო კურსის სტუდენტებს ჩვენთან მოვლენ 2020 წლისთვის და ამავდროულად დამსაქმებლების ჩართულობა კიდევ მიმხრივად მნიშვნელოვანი, რომ პროგრამა პერიოდულად და სასწავლო კურსების თემატიკა პერიოდულად განახლებადი და გაუმჯობესებადი იქნება, რომ სტუდენტმა შეძლოს, რომ თეორიასთან ერთად მხარი აუბას დასაქმების ბაზრის მოთხოვნებს. აუცილებლად, იმიტომ რომ რეალურად საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი ეს არის ადამიანი, რომელზე მოთხოვნაც არის
Olas peruda, amas mulțumit mi-a urmărit, dar ești aderți, șerpa ce pot, am mi-a urmărit, ganat, schaci, magram, ești aderți specialul var, umelit, un arciu, bizneoneze, gehmare, va adaptir, de boila, la sistema și s-a dat să arunăm, mult, mult, hoșen, ganam adaptire, basta, amitom, ai sunt multidisciplinuri, midgoma, sau la bis, sa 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 gena bisad, mi-a, eu amitom, ce tu zanim, nici nu am de aset, ari, ce genili, este program. Da, tuitom, dar, ghici, la hadam, hoi, comunicații, procesia. წარმოუდგენელი იყო, რომ ამ დარგის სპეციალისტს არ ქონდეს კომუნიკაციის ფსიქოლოგიის ინტერპერსონალური უნარები და საერთოდ სოციოლოგიის მიმართულებით. Შემდეგი კითხვა არის ლუკა ალანიასი და ლუკა გვეკითხება თუ გვაქვს შიდა სავალდებულო გამოცდები. Საბაკალავრო პროგრამაზე და მისაღებად არის შიდა საგამოცდო, არ არის შიდა საგამოცდო მოთხოვნა, ხოლო სამაგისტრო პროგრამასთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, გვაქვს გამოცდა უცხო ენაში და სპეციალობაში საზოგადოებასთან ურთიერთობის შესავალი. Ხოლო იმ შემთხვევაში თუ მაგისტრანტს აქვს შესაბამისი ცოდნა ბიორდონეზე, მაშინ ის მოიტანს ამ დამადასტურებელ ცნობას და ინგლისურ ენას აღარ ჩააბარებს. Რაც შეეხება შიდა გამოცდას ასეთი ფორმით, რა თქმა უნდა, ვერ ვიტყოდი საბაკალავრო პროგრამის შემთხვევაში, თუმცა გასაუბრება იქნება აუცილებლად და ჩვენ ისეთი უკვე ზაფხულში დავაანონსებთ ამას პატარა საკონკურსო ძალიან საინტერესო აქტივობა გვაქვს დაგეგმილი, თუმცა ეს უკვე იქნება იმ პერიოდში, როდესაც საგამოცდოციებ ცხელება მოახლოვდება და კიდევ უფრო გავამწოვებ ალბათ ამას. თუმცა ეს იმდენად საინტერესო და იმდენად მნიშვნელოვანი რამ არის, რაც გვაქვს დაგეგმილი. Უბრალოდ შეგნებულად არ მინდა ამ ეტაპზე ამაზე საუბარი შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, ფიზიკურად შეუძლებელია იმ აქტივობებით გადაფარვა და იმ აქტივობებზე ლაპარაკი, რომლებიც დღეს ცდება იმ ვითარებას, იმ რეალობას, ალტერ რეალობას, რომელშიც თითოეული ჩვენგანი აღმოჩნდით დღეს. კი ბატონო, რამდენიმე შეკითხვა იმის შესახებ, თუ რომელია, რასაგანს ირჩევს აბიტურიენტი დამატებით საგნად, რასაგნებია სავალდებულო პიარზეო, ასევე გვეკითხებიან. Მე თვითონ ვუპასუხებ, რომ შეუძლიათ აერჩიან როგორც ისტორია, ისე მათემატიკა. Და შეიძლება მაკო ასევე აინტერესებს პიარის პროგრამაზე რასაგნების სწავლება ჩვენთან და თუ შეიძლება ამაზეც რომ სასწავლო კურსები, კი ბატონო. Რა თქმა უნდა, ისწავლება როგორც გითხარით, ინტერპერსონალური კომუნიკაცია, კომუნიკაციის საფუძვლები, გვაქვს ძალიან საინტერესო პროგრამა, პიროვნების ფსიქოლოგია, რომელშიც ემოციური ინტელექტის ძალიან ბევრი ასპექტი არის ჩადებული და ეს მე მგონი არამარტო ჩვენი პროგრამის, არამედ ბევრი სხვა პროგრამის ეს საერთოდ ძალიან ბევრი ახალგაზრდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და დღეს ძალიან აქტუალურია. Ასევე ისწავლება მასობრივი კომუნიკაციის თეორია, ისწავლება აუდიოვიზუალური აღქმის საფუძვლები, სოციალური ფსიქოლოგია, საფუძვლები, თავისთავად საზოგადოებასთან ურთიერთობის შესავალი ნაწილი. Გვაქვს ასევე კრიტიკული აზროვნება, შესავალი ფილოსოფიაში, ორატორების ხელოვნება, აკადემიური წერა, ის რაც სტანდარტული არის, მაგრამ ამავდროულად ძალიან ამ დარგის სპეციალისტებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია იგივე წარდგენის უნარები. Რა თქმა უნდა, გარდა ასეთი კომუნიკაციის მიმართულების შერჩეული ძირითადი სასწავლო კურსებისა, გვაქვს თავისუფალი არჩევანი, ეს უკვე მარკეტინგის მიმართულებით, ბიზნესის მიმართულებით, ლოგისტიკა, ეკონომიკა, ეკონომიკის საფუძვლები, შესავალი მათემატიკურ აზროვნებაში, კომპიუტერული პროგრამები და მედია ტექნოლოგიები. Მოკლედ ძალიან საინტერესო სასწავლო კურსები. Მე ვიტყოდი, რომ ჩვენი კურსი არის შედგენილი ზუსტად იმ მიდგომით, რომ საზოგადოებასთან ურთიერთობის პროფესიონალი ამ სიტყვის პირდაპირი გაგებით უნდა იყოს მრავალმხრივი განათლებისა და განვითარების მქონე ადამიანი, თუნდაც იმის გათვალისწინებით, რომ მას შეიძლება მოუწიოს სხვადასხვა დარგში მუშაობა. Მე შემიძლია ჩემი მაგალითიდან გამომდინარე კითხრათ, რომ ალბათ ყველა სფეროში, სადაც მიმუშავია, ექსპერტის დონეზე მომიწია გაცნობიერება იმ სფეროს ნებისმიერი მიმართულების და ნებისმიერი საკითხის. სხვა შემთხვევაში ვერ გავაკეთებთ, ვერ იქნება ჩვენი საქმიანობა, როგორც საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტის საქმიანობა ვერ იქნება ეფექტური, იმიტომ რომ ეს იქნება უბრალოდ ზედაპირული, თუ ჩვენ სიღრმეებში არ ჩავდივართ. და აქვე ვიტყვი კიდე ერთ რაღაცას, ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, რატომ ავირჩიეთ ეს ორი პროგრამა საწყის ეტაპზე, ეს უნდა გავაჟღერო, იმიტომ რომ ეს არის ის
Arăt, vinții ce s-au terminat în istorie, albat arga o curte, ba vinții arăt, ce mai ți rom, esaris ideea ta vidan, vinții ce e cna, alter bridge, esi o stare distrom, ce e dacă vreau da talien de digamut stile, ba, rogur mușau, ce ori s-a salu metode, vira și de gebze gadis, da, rogur transformația, s-a htene ni s-a demie ne vrom, lobi ce e tana mașin de pe iar academia și modian, da, ireben, ce odna asta, meri am ce odis realizeva s-a htene, s-a de somi martule, vid. Umtavresi Hazi, sa zgodi un drug, iar to bi spunil și martalia, tu ce-ți spada scop programe video, ce am să vedem, mă zalim care adiție în programe, mă ce-ți spun, iar to bi psihologie de asta și unde, romelic, martas romeh mareba, adam e nevis, tu realizeva și de ai alter bridge zidi, asta ori digo isro, ce am tu șevzlept, da. Trei srode sa cu ești hamama doam bobtrom barte, ta de tia halu magle sa sa robe lui romasa ta cu piro bo autorizația este ghișev zelit. Tu ce ești eu zelit, ti am pola pris integrire bas, u cu e un magle si gana trebi sisteme și me de arts mune bulivar da ce e tito, ce e gani de arts mune buliarom, u cu e sa ski set abzeve, i sa bak ala vrost aulo bi set abzeve, ta i treben ჩვენი ახალგაზრდები, აი ამ საუკეთესო ტრანსფორმაციული ცოდნის განათლების მიღებას. Რა საბოლოო ჯამში ეხმარებათ იმაში, რომ მოხდენ მოახდინონ საკუთარი თავის თვითრეალიზაცია. Ალბათ ეს არის ყველაზე მთავარი. Da, mi-e da, am atât, că anu, s-a stalo programe, s-a stalo curse, s-a reșit, că nili romi se insoga transferul în reșit, că nu-mi ceva se ven. Taliana duilat mu erge via nebismier sper, o să da stasa cu plebia nicneba e biznesi, doar asam tavrobo sectorii, tu mi s-a ceară sectorii, da, rad sunt tavari albat, da, zalian mișnolovania, tu am putut să o canatele bui s-a socat de bagunda, și si ni s-a vlian, ne se tu metagognit urmă, ne risca hita, nu picris, picris, nu cor da picte, nu cor ca analizon, nu cor muargon, tavian ცოდნა იმ პრაქტიკულ შესაძლებლობებს, სადაც ის ისინი დასაქმებული აქტიურად ისინი დასაქმებია. ყველანაირი ზომის კითხვები გადაიცვალა. ფორმის და შინაარსის. ძალიან მიხარია. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ასეთი აქტივობისთვის, იმიტომ რომ მე ვხედავ რამდენი კითხვა შემოდის ეს თვალი გამირბის. აი ავტორიზაცია ახსენეთ, რაც არ უპირობო ავტორიზაცია და ერთ-ერთი კითხვა ზუსტად ამას გულისხმობს, რომ რას ნიშნავს უპირობო ავტორიზაცია, რომელსაც ხშირად ვახსენებთ ხოლმე ჩვენ. კი ბატონო, ეს ცოტა სპეციფიური ტერმინია, მოდით ასე ვთქვათ, თქვენ კარგად, ნუ, კარგად იცით ხა ესეთი თემა. ვით განათლების სფეროშია ჩართული, იცით რომ დღეს ოშიფოში ახლა ეცოდი. დღეს მიმდინარეობს საავტორიზაციო პროცესი ახალ სტანდარტებთან მიმართებაში, ანუ სტანდარტების ავტორიზაციის მოთხოვნები შეიცვალა, უკვე ორი წელია ფაქტიურად ამაზე მუშაობა მიდის და ყველა უნივერსიტეტი მეტნაკლებად სხვადასხვა პერიოდულობით გადის აი ამ პროცესს, რასაც ქვია ავტორიზაციის სტანდარტებთან შესაბამისობის პროცესი. Ჩვენ როგორც ახალმა უნივერსიტეტმა ეს პროცესი გავიარეთ დეკემბერში და მართლა ძალიან საამაყოა, რომ მართლაც ერთადერთი უნივერსიტეტი ვართ, რომელსაც 6-წლიანი ავტორიზაცია უპირობო რას ნიშნავს, ყოველგვარი მონიტორინგის და დამატებითი რაღაც პირობების გარეშე. Რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენი ექსპერტების მიერ მონიჭებული შეფასება ასევე გაიზიარა ავტორიზაციის საბჭომ და ჩვენ 6 წლის განმავლობაში ამ ეტაპიდან 6 წლის განმავლობაში შეგვიძლია როგორც ავტორიზებულმა უნივერსიტეტმა სრული თავისუფლებით ასე ვთქვათ, იმიტომ რომ დავაკმაყოფილეთ ის სტანდარტები და უნდა დავაკმაყოფილოთ, რა თქმა უნდა, ეს იმას ანიშნავს, რომ ჩვენ ვაპირებთ რომ მოვდუნდეთ პირიქით, უფრო მეტად ვაპირებთ რომ გავაუმჯობესებთ. რა თქმა უნდა, ეს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა, იმიტომ რომ როდესაც ასეთ ნდობას გიცხადებს უცხება, რომელიც განსაზღვრავს ქვეყანაში განათლების ხარისხის დონეს, ეს უკვე ძალიან დიდი პასუხისმგებლობაა და განსაკუთრებით ახალი უნივერსიტეტისთვის, იმიტომ რომ ხვდები რომ ერთადერთი ხარ ამ წუთას ბაზარზე, რომელიც ახალი ხარ და ასეთი ნდობა გამოგიცხადეს და ჩვენ ამ ნდობას გავამართლებთ, ეს ვიცი ნამდვილად. Აუცილებლად. Და იმავე კითხვის ავტორს აქვს კიდევ ერთი შეკითხვა, ხომ არ გეგმავთ ახალი პროგრამების დამატებას, მაგალითად განათლების მართვის სამაგისტრო პროგრამას ან ორგანიზაციული განვითარების? Საინტერესო შეკითხვაა. Მე ვიტყოდი, რომ ახალი პროგრამების დამატებას გეგმავთ, კონკრეტულად ვერ გეტყვით თქვენ მიერ წამოყენებულ პროგრამებთან დაკავშირებით, ამ წუთას შემიძლია თუ არა, მაქვს თუ არა უფლება ამაზე პასუხი გაქცეთ, იმიტომ რომ მუშაობა მიმდინარეობს. Მე ვახსენე, რომ ჩვენ დეკემბერში გავიარეთ ავტორიზაცია, მივიღეთ ავტორიზაცია. ეს ნიშნავს, რომ დეკემბრის შემდგომ პერიოდში იწყება აკრედიტაციის, პროგრამების აკრედიტაციის პროცესი. ეს პროცესი, ჩვენ ამ პროცესში ვართ ახლაც და ძალიან მნიშვნელოვანია ის რომ ვიცოდეთ რომ ეს ცოტა ვადებს მოიცავს, ეს ჩვენზე არ არის დამოკიდებული, ერთიანი პერიოდია და
ძალიან ბევრი პროგრამა გვაქვს დაგეგმილი, რომელიც სხვადასხვა მიმართულებებით ამაზე მუშაობს ახლა გუნდი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უკვე სექტემბრისთვის შეგვეძლება რომ შევთავაზოთ აი მომავალი წლის აბიტურიენტებს საკმაოდ მრავალფეროვანი არჩევანი, როგორც სამაგისტრო, ასევე საბაკალავრო პროგრამების. აქვე დავამატებ, რომ ჩვენ ღია ვართ ყველანაირი ინიციატივაზე, თუ აბიტურიენტების და მერე უკვე სტუდენტების მხრიდანაც იქნება მოთხოვნა და მათი სურვილი იქნება, რომ კონკრეტული რაიმე პროგრამა იყოს შემუშავებული. ესეც განხილვადი არის და შეგვიძლია ერთად ვიფიქროთ, რა სახის პროგრამა იყოს, რა სასწავლო კურსებით იყოს ის შედგენილი. და ისევ იმავე კითხვის ავტორისგან არის ძალიან აქტიურია ერთი შეკითხვა, ინტენსიური კურსების დანერგვა ხომ არ გეგმავთო სამაგისტრო პროგრამის ფარგლებში, რაც ცოტა განსხვავებულ მეთოდს გულისხმობს სწავლების, ხომ? მე შემიძლია პრინციპში ამ კითხვაზე რომ პასუხო. ჩემთვის პირადად ძალიან საინტერესო იქნებოდა ამ ფორმატის გამოყენება და ვფიქრობ, რომ სიამოვნებით ვიმუშავოთ ამ მიმართულებით, განსაკუთრებით გასათვალისწინებელია, რომ თანამშრომლობთ, თქვათ, სხვადასხვა საერთაშორისო ინსტიტუტებთან და სხვადასხვა უცხოელ პროფესორებთან და იმედი გვაქვს, რომ გამოგვივა აუცილებლად და აი მსგავსი ფორმატით, რომელიმე წამყვანი უნივერსიტეტის აკადემიური პერსონალის მოპატიჟება, ვთქვათ, და ჩვენთან ინტენსიური კურსის დანერგვა არის ასევე ერთ-ერთი მიზანი, რომელიც გვაქვს ამ ეტაპისთვის. მე ვხვდები, რომ ფოთშერს უნდა ვახსენო, რამდენიმე დღის წინ მქონდა საუბარი დღეს შექმნილ ვითარებაზე განათლების სისტემაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უნივერსიტეტი, რა თქმა უნდა, მზადყოფნაში იყო და ადვილად, ну, მათ შორის ვიტყოდი ჩვენზეც ადვილად გადაერთო ამ პროცესზე, თუმცა ძალიან ბევრი პრობლემაა, მათ შორის ის, რომ ინტერნეტზე ცნობა არ აქვს ბევრ სტუდენტს, ბევრ მოსწავლეს და ну პრობლემები ბევრი ამ კუთხით და დავაყენე საკითხი, რომ აი ესეთ კითხვა დავსვი, დისტანციური განათლება, რა რეჟიმი, რაზეც ეს არის გამოწვევა თუ შესაძლებლობა და აი არის პასუხი ყო, რომ ეს არის შესაძლებლობა და ჩვენ მაშინვე ავიტაცეთ ეს შესაძლებლობა, იმიტომ რომ რეალურად ეს უბრალოდ დააჩქარა ჩვენ შემთხვევაში ის მიდგომები, რასაც ვაპირებთ, რომ დავნერგოთ და ჩვენი მიდგომა არის ეს, რომ ალტერბრიჯი თვითონ სახელიც ამიტომაც დავარქვით, ეს არის ალტერნატიული ხიდი, რომელმაც უნდა შექმნას განათლებაში ახალი შესაძლებლობები და მე ამ განათლების შესაძლებლობით თვითრეალიზაციის ახალი შესაძლებლობები და ჩვენი მისია ზუსტად ასე არის აგებული და მაქსიმალურად ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ეს ხედვაც ალტერნატიულია, შესაძლებლობებიც ალტერნატიულია და სივრცეც ალტერნატიულია. ძალიან გული მეპირა და ძალიან გულიცხება, რომ ვერ ვახერხებ, თუმცა აი ჩვენც უკან ეკრანზე გადის კადრები, რომლებიც ასევე ჩვენმა გუნდმა მოგიმზადათ იმისთვის, რომ შემოიხედოთ ამ სივრცეში და ნახოთ, როგორი მართლაც განსხვავებული გარემო გელოდებათ, თუ კი თქვენ გადაწყვეტთ და პირველში თუ გაინტერესებთ საზოგადოებრივი ურთიერთობები და მეორე, რა თქმა უნდა, როდესაც გადაწყვეტთ და შემოხაზავთ 198 თუ აირჩევთ 198 ამ ნომრით არის ალტერბრიჯი ცნობარში წარმოდგენილი. შემდეგი კითხვები. ფასებზე რომ ვისაუბროთ, ალბათ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბატონო კითხვა და საგრანტო პოლიტიკაზეც. კი ბატონო, მე აქვე მინდა აუცილებლად გამარტება გავაკეთო ცნობარი ვახსენე და სხვა შორის ეს განმარტება და საჭირო ჩავთვალე იმის შემდეგ, რაც ძალიან ბევრმა აბიტურიენტმა და მშობელმა დაგვირეკა და კითხა, რას ნიშნავს ცნობარში ჩანაწერი არ ფინანსდება, ვისაც აქვს ამასთან ცნობა და ვისაც შეუსია და დარეგისტრირდა უკვე, აუცილებლად ნახავდა, რომ რიგ პროგრამებზე წერი არ აკრედიტებული და არ ფინანსდება. ასეთი პროგრამა 50-ზე მეტია, მე მგონი, დღეს ცნობარში. ესეც გამოწვეულია იმ მიზეზით, რომ დღეს ძალიან ბევრი პროგრამა არის აკრედიტაციის პროცესში და ეს პროცესი ვადებს მოითხოვს და პროცესის დასრულებამდე ჩანაწერში უბრალოდ არ კეთდება სხვანაირი მითითება. ახლა ჩვენ ამ შემთხვევაში მივიღეთ ასეთი გადაწყვეტება. ჩვენი პროცესი, აკრედიტაციის პროცესი პრინციპში საგამოცდო პერიოდის დროს უკვე დასრულდება, იმიტომ რომ 6-თვიანი ვადა იწურება და მიუხედავად ამისა ჩვენ მაინც გვინდა დავაზღვიოთ, ასე ვთქვათ, მშობლის თუ სტუდენტის აბიტურიენტის სიმშვიდე და ამიტომ ესეთი რაღაც გადაწყვეტეთ, ერთობლივი გადაწყვეტილება იყო ეს, რომ ჩვენ ვიღებთ პასუხისმგებლობა, სტუდენტი, რომელიც მიიღებს სახელმწიფო გრანტს და აი აფინანსდება, სწორედ ამას ნიშნავს იქ ჩანაწერი, რომ სახელმწიფო გრანტის მოპოვების შემთხვევაში არ აკრედიტებულ პროგრამას სახელმწიფო არ აფინანსებს.
ჩვენ ვიცით რომ ამ პერიოდისთვის იქნება აკრედიტებული და დასრულებული იქნება ეს პროცესი, მაგრამ იმიტომ რომ ჩვენი აბიტურიენტები იყვნენ შვიდად და მათი მშობლებიც, ამიტომ ავიღეთ პასუხისმგებლობა, რომ ყველა აბიტურიენტი, რომელიც მიიღებს სახელმწიფო გრანტს და პირველ ადგილას ექნება არჩეული ალტერბრიჯის საზოგადოებრივი ურთიერთობის პროგრამა, დაფინანსდება იგივე ოდენობის თანხით ალტერბრიჯისგან. Და შემდეგ წამოვიდა ასევე კიდევ ერთი იდეა, რომ იმ შემთხვევაში, როდესაც უკვე სახელმწიფო გრანტი თავისთავად გამოყენებული, გამოყენების შესაძლებლობა ექნება სტუდენტს, ჩვენ არ შევცვლით პირობას და ამ შემთხვევაში გამოვარო სტუდენტი იღებს გაორმაგებულ სახელმწიფო გრანტს. Ანუ ერთი მხრივ სახელმწიფო დაფინანსებას და მეორე ზუსტად იგივე ოდენობის დაფინანსებას ატერბრიჯისგან. Და საკმაოდ, ხო, საკმაოდ ისეთი კარგი შეთავაზება გამოვიდა და ეს არის ჩვენი პირველი მიღება, პირველი ნაკადია. ჩვენ გვაქვს ასეთი კამპანია, რომ შეამჩნიეთ თუ არა გაბედე იყო ალტერი და ძალიან ბევრი ვიდეოა ჩვენთან სოციალურ ქსელში, თუ დააგვირდებით ამასთან დაკავშირებით. Gabedua, რაღაც ასპექტში, ალბათ gabedua, ჩვენ ირჩევ სრულიად ახალს, ალტერნატიულს და როდესაც ჩენი არჩევანით განაცხადს აკეთებ, რომ მე მზად ვარ მივიღო ის, რაც შეიძლება იყოს განსხვავებული და შეიძლება იყოს ცოტა ესეთი საზოგადოებრივი აზრის მიხედვით, შეიძლება რაღაც კითხვები ჩნდებოდეს, ხო, ცოტა უცხო. თუმცა აქ სწავლებაც ალტერნატიულია, სივრცეც ალტერნატიულია და ამიტომაც გაბედე იყო ალტერი. ეს არის ჩვენი მოწოდება. Რეალურად ჩვენც ასე გავბედეთ, როცა დავიწყეთ ალბათ აკადემიურ სივრცეში შემოსვლა ახალი პროგრამით, ახალი სასწავლო უნივერსიტეტით და ყველა ნაბიჯი გაბედას მოითხოვს. გავაგრძელოთ კითხვა. კი, რა თქმა უნდა. მარიამ გინტური გვეკითხება, რომ როგორც ჩანს უკვე იცის ჩვენი საგრანტო შესაძლებლობების შესახებ, რომ თქვათ 100%-იანი გრანტის შემთხვევაში ჩვენ კიდევ დამატებით იმავე რაოდენობის თანხას ფინანსებთ ხო სტუდენტს. მარიამი კითხულობს მაგისტრატურის შემთხვევაში, რადგან მხოლოდ 100%-იანი გრანტი არსებობს, სახელმწიფო გრანტი არსებობს, რაიმე სხვა ბენეფიტი თუ ექნება იმ შემთხვევაში, თუ ვერ მიიღებს სახელმწიფო 100%-იან გრანტს? Მე ვიტყოდი, რომ საწყის ეტაპზე, პირველი ნაკადის მიღებაზე, ჩვენ გვაქვს სტრატეგიული კომუნიკაციები, ასეთი სახელწოდებით სამაგისტრო პროგრამა და ერთი, რაც ამ წუთას ზუსტად შემიძლია თქვა, არის ის, რომ ყველა პიარ აკადემიელი, იმიტომ რომ ისინი ელოდებოდნენ ამ პროგრამას, საჩუქრად იღებს ამ შემთხვევაში დაფინანსებას, გრანტის სახით იღებს 2000 ლარის ოდენობის დაფინანსებას და ეს არის პიარ აკადემიის მადლობა პიარ აკადემიელებისთვის იმისთვის, რომ იმიტომ რომ მათი დამსახურებით შეიქმნა ალტერბრიჯი. რა შეხება ადამიანებს, რომლებსაც არ ქონიათ შეხება ჩვენთან და უბრალოდ მოისურვებენ, ჩააბარონ ჩვენ სამაგისტრო პროგრამაზე, რა თქმა უნდა, ეს 100%-იანი გრანტი, რაც უკვე ითქვა, არის. თუმცა ჩვენ ვფიქრობთ, რომ როგორც საბაკალავრო, ასევე სამაგისტრო პროგრამაზე ჩვენ გვექნება შიდა რეიტინგი და ამ რეიტინგის მიხედვით მოხდება ინდივიდუალური გადაწყვეტილების მიღება საგრანტო პროცესთან დაკავშირებით. ამ გადაწყვეტილებას იღებს უშუალო დირექტორი, რა თქმა უნდა, აკადემიური საბჭოს წარდგენით და ეს ჩვენი შიდა პოლიტიკაა, რომელიც აუცილებლად იქნება ინდივიდუალური მიდგომის საფუძველზე განხილული. და იმავე კითხვის ავტორს აინტერესებს, რამდენ კრედიტს მოიცავს ჩვენი სამაგისტრო პროგრამა და რამდენი ხანი გრძელდება სწავლა? ეს სტანდარტულად 100 კრედიტიანია, 2 წელი არის სწავლა. აქვე დავამატებ, რომ პრაქტიკის კომპონენტი სამაგისტრო სწავლებაზე საკმაოდ მსხვილად არის წარმოდგენილი, 15 კრედიტი არის და 30 კრედიტი, ანუ ბოლო სემესტრი არის მთლიანად კვლევით სამუშაოზე დათმობილი, ანუ სამაგისტრო ნაშრომს ეცხუნება, ასე რომ სტუდენტი უკვე იღებს არა მარტო თეორიულ ცოდნას, არამედ საკმაოდ დიდ პრაქტიკულ გამოცდილებას. აქვე აუცილებლად უნდა აღნიშნო, ეს არის ჩვენი მიდგომა, რომ ჩვენ ახლაც ძალიან ბევრი ორგანიზაცია გვიკავშირდება და ვთხოვს, რომ ჩვენი კურსდამთავრებულები სატრენინგო არა უმაღლესი საგანმანათლებლო, არამედ არაფორმალური განათლების ტრენინგების დამთავრებულები მივავლინოთ მათთან სამუშაოდ. ამიტომ განსაკუთრებით სამაგისტრო პროგრამაზე, ასე ვთქვათ, ჩაბარების მსურველებისთვის მინდა ვთქვა, რომ პროცესშივე იქნება თითოეული თქვენგანის ჩართულობა იმ კამპანიებში, რომლებსაც აი ეს ჩვენი პარტნიორი კომპანიები დაგეგმავენ და ორგანიზაციები
ორგანიზაციები დაგეგმავენ და ესეც რა თქმა უნდა დამატებითი შემოსავლის წყარო შეიძლება გახდეს თითოეული სტუდენტისთვის, იმიტომ რომ მოიხსენებათ საზოგადოებრივი ურთიერთობის სტრატეგიული კომუნიკაციის კამპანია დღეს ჭირდება კარგი სტრატეგია საკომუნიკაციო ჭირდება. მე დავამატებ კიდევ ერთ მნიშვნელოვან ფაქტს, ჩვენ გარდა იმისა, რომ ავტორიზაცია გავიარეთ და მივიღეთ ესეთი საკმაოდ სერიოზული გადაწყვეტილება, რომ დარგის მიმართულებით აკადემიური სწავლება უნდა ქონდეს და რა თქმა უნდა სამეცნიერო კვლევითი სამუშაოები, ამავდროულად ჩვენ დავაფუძნეთ საზოგადოებრივი ურთიერთობის ასოციაცია. ასოციაციის ფარგლებში ძალიან ბევრი აქტივობები არის დაგეგმილი, ერთ-ერთი არის დარგობრივი კომპეტენციების შემუშავება და ასეთ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ სამაგისტრო სტუდენტები უფრო აქტიურად ჩაერთვებიან და ისინი მონაწილეები იქნებიან. ისევ და ისევ ვიტყვი, რომ ჩვენი ერთ-ერთი ამოცანა ამ პროგრამებით დაწყება, რატომაც გადავწყვიტეთ, ეს არის, რომ სფეროს განვითარება შეუწყოთ ხელი ქვეყანაში. ისევ პროგრამასთან დაკავშირებული კითხვებით გავაგრძელოთ, რომ ამოცულოთ ეს ინტერესი. უცხო ენა თუ არის აუცილებელიო? ინგლისური კონკრეტულად. Რომელ პროგრამას გულისხმობთ? საბაკალავრო სამაგისტროს. არ არის დაკონკრეტებული, ამიტომ საბაკალავრო უცხო ენის ცოდნა, რა თქმა უნდა, სასურველი არის, თუმცა ჩვენ სწავლების პროცესში, ანუ საბაკალავროზე მით უმეტეს, ყველას რამდენიმე უცხო ენა გვაქვს შეთავაზებული, გარდა ინგლისურისა, რუსული, ფრანგული, გერმანული და უკვე მე-3 კურსიდან შემოდის დარგობრივი ინგლისური და ინგლისურად ბიზნეს კომუნიკაცია. შესაბამისად, სტუდენტებს საშუალება აქვს სწავლის პროცესში ან გაიუმჯობესონ, ან დაეუფლონ ისე, რომ შეძლონ და ისწავლონ უცხო ენა. რაც ეხება მაგისტრანტებს, მაგისტრანტებისთვის, როგორც ვთქვით, წინასწარ მოთხოვნა და უნდა ჩააბარონ ეს უცხო ენა, ან უნდა ქონდეთ ამ ცოდნის დამადასტურებელი სერტიფიკატი. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ჩვენ ამ მიმართულებითაც ვიფიქრეთ და პარალელურ რეჟიმში ჩვენ შეგვიძლია ინტენსიური სწავლების კურსით შევთავაზოთ ჩვენივე ბაზაზე ინგლისური ენის, რომ გაიუმჯობესონ უნარები. მე ამაზე რატომ გჭირდება, რატომ არის საჭირო, ანუ ახსენა უკვე, რომ ჩვენ ძალიან დიდი შესაძლებლობა გვაქვს დღეს იმისი, რომ საერთაშორისო დონის ძალიან ძლიერი სპეციალისტები ჩაერთონ ჩვენ სასწავლო პროგრამებში და ასევე გვაქვს, რა თქმა უნდა, ამისი მზაო სურვილიც და დაწყებულია ამაზე მუშაობა, რომ ჩვენმა სტუდენტებმა საერთაშორისო მასშტაბის კამპანიებში მოახერხონ ჩართულობა. რა თქმა უნდა, ეს ენობრივი ბარიერი შეიქმნება თუ არ გვექნება ჩვენ გარკვეული კომპეტენცია ამასთან დაკავშირებით. თუმცა ჩვენ თვითონ სასწავლო პროცესში ჩადებული გვაქვს ეს, რომ ალამაღლოთ. აქვე ვიტყვი, რომ სახელმძღვანელოების დღესდღეობით კი ბევრი სახელმძღვანელო ითარგმნა და ამ მიმართულებით წინ გადადგმული ნაბიჯია, თუმცა ლიტერატურა მაინც უმეტესობა უცხო ენაზე არის, ამიტომ სტუდენტებს ექნებათ შესაძლებლობა თვითონაც კი ჩაერთონ, თუმცა სურვილი აქვთ, ანუ იციან იმ დონეზე თარგმანობით სამუშაოებშიც კი მიიღონ მონაწილეობა, თუ სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ჩვენ სტუდენტებთან ვაპირებთ თანამშრომლობას და არა მხოლოდ იმას, რომ ჩვენ ვამბობთ, რომ ადერბიჯი ასწავლის იმას, რაც თვითონ არის და ჩვენმა სტუდენტებმა უნდა გვასწავლონ ის, რაც გააუმჯობესებს ჩვენს ყოფას, ასე რომ და ჩვენს არსებობას. ერთმანეთს გააუმჯობესებს. და აი თემატურად მაშინ გადავიდეთ შემდეგ კითხვაზე, რომელიც ეხება სტუდენტურ სერვისებს. Da, modi me tuturor. Am așteptat. Acuit mi-a spare zi. Am de nime servicii și gândi la vaxe, nu? Trebuie să am etap de funcționire pe studente pe stuit, dar pirul ric și îi mă se ca va mă fulă pura treba să rom studentii cneva centru și ac stau le pista să ai tot funcționire pe să am dat la sebule pe პირველი რაც უნდა აღნიშნო არის საკონსულტაციო სერვისი, რომელიც სტუდენტებისთვის იმოქმედებს, იქნება ეს მიმდინარე სასწავლო პროცესთან დაკავშირებული შეკითხვები, სხვადასხვა აქტივობებთან დაკავშირებული შეკითხვები, რომლებიც შეიძლება უშუალოდ არ ეხებოდეს და უშუალოდ არ ხორციელდებოდეს უნივერსიტეტში თუ ასე შემდეგ. გარდა ამისა, აი ერთ-ერთი შეკითხვა, როგორც ნახე, ასევე ეხებოდა თქვათ საცხოვრებლის მოძიებას. შეიძლება ეს თემა ასე უშუალოდ სწავლებას არ უკავშირდება, მაგრამ ჩვენი სამსახური და სტუდენტების ურთიერთობის და ხმარების სერვისი ასევე მოიცავს მსგავს ფუნქციებს, რომ მაქსიმალური კომფორტი შეუქმნას სტუდენტს, თუნდაც საცხოვრებლის მოძიებასთან დაკავშირებით. გაუადვილოთ ჩვენთან ურთიერთობას. გარდა ამისა, გვაქვს რამდენიმე პროგრამა იმისთვის, რომ სტუდენტების ინიციატივები იყოს მაქსიმალურად წახალისებული. სტუდენტების ინიციატივების წახალისების პროგრამა ქვია თუ არ ვცდები, სადაც სტუდენტებს მაქსიმალურად შეუწყობთ ხელს, რომ განახორციელონ ის იდეები, რაც აქვთ,
და დავეხმარებით იმაში, რომ თქვათ, ყველა იმ ეტაპზე, რაც შეიძლება სჭირდებოდეს ამ იდეის რეალობაში გახორციელება. სხვა იქნება ეს ნორის მოძიება, პროექტის განაცხადის შედგენა თუ ასე შემდეგ. Გარდა ამისა, გვაქვს სტაჟირების წესი, რომელზეც უკვე ვილაპარაკეთ და ბევრ დროს აღარ წავიდეთ. Მე ვეტყოდი ჩვენს მაყურებელს, რომ ინფორმაცია ჩვენი პარტნიორების შესახებ მოცემულია სრულად ჩვენ საიტზე, ჩვენს ვებგვერდზე. Არის საცნობარო ბროშურა, სადაც თქვენ შეგიძლიათ ნახოთ ჩამონათვალი და ნახოთ რამდენად თემატურადაც ძალიან მარტივია ჩვენი სტუდენტებისთვის პრაქტიკაშივე, ანუ პირდაპირ პროცესში გადავიდნენ, საქმის კეთების პროცესში გადავიდნენ ცოდნასთან ერთად და ეს რა თქმა უნდა, სტაჟირება თავარია გაბედონ. ხო, თავარია გაბედონ. ერთ დავამატებ თუ შეიძლება. ჩვენ გვაქვს კვლევითი ცენტრიც, რომელიც უნივერსიტეტის ბაზაზე ფუნქციონირებს, ასევე ტრენინგ ცენტრი და ანუ სტუდენტებს მაქსიმალურად ექნებათ იმის შესაძლებლობა, რომ ჩაერთონ ამ უნივერსიტეტთან ასოცირებული დაწესებულებების ფუნქციონირებაში, ასე ვთქვათ. და თან კიდე გაიფართოვონ თავის თვალსაჩინოებით. შეიძლება ამ მიმართულებითაც. Და მე რამდენადაც ვიცი, უკვე მიდის რამოდენიმე პროექტზე გვაქვს არის შეტანილი უკვე ასე ვთქვათ განაცხადი და ეს პროექტები კვლევითი მიმართულებით გულისხმობს სწორედ სტუდენტების ჩართულობას, ასე რომ ძალიან საინტერესო პროცესი გველოდება წინ. კი, მიუხედავად იმისა, რომ როგორც უნივერსიტეტს არ გვაქვს ჯერ დიდი ისტორია, უკვე ძალიან აქტიურად დავწყეთ თანამშრომლობა ბევრ დაწესებულებასთან და საერთაშორისო დაწესებულებასთან. რამდენიმე მათგანი შეგვიძლია აღნიშნოთ კიდეც, მაგალითად კოსტი არის ერთ-ერთი ორგანიზაცია, რომელიც ანუ აბრევიატურა გულისხმობს ევროპული თანამშრომლობა ტექნოლოგიების და მეცნიერების სფეროში. ხელს უწყობს ეს დაწესებულება იმას, რომ ევროპის ფარგლებში მაქსიმალურად სახალისებული იყოს თანამშრომლობა სხვადასხვა კვლევითი და სამეცნიერო მიმართულებებით და ჩვენს ხავხდით წევრი ასე თქვა. მე ვიტყოდი, რომ შეხარ პიონერი ჩვენგან, ასე თქვა, როდის უკვე ჩართული ამ პროცესში და უკვე დასტური მიღებული გქონდა და ძალიან მიხარია, რომ ასეთი წარმომადგენელი ასეთი ადამიანი წარადგენს ალტერნატივის ევროპას. სამჭედრო კითხვების მიყოლა. აბა. რამდენ სტუდენტს ვიღებთ? ვიტყვი. არ გიქფამს. ესე იგი, წელს ჩვენ გვაქვს მხოლოდ 60 სტუდენტის განაცხადი, 60 სტუდენტის მიღებაზე საბაკალავრო პროგრამის შემთხვევაში. სამაგისტროზე ველოდებით გაცილებით მეტს 120 სტუდენტზე გავაკეთეთ განაცხადი. ისევ და ისევ, იმიტომ რომ ვიცით რამდენი ადამიანი ელოდებოდა ჩვენი სტრატეგიული კომუნიკაციების პროგრამას და ამიტომ ჩავთვალეთ, რომ ასეთი მოცულობა უნდა გამოგეცხადებინა. შიდა ზღვარი თუ გაქვთო, გეკითხებია. არ გვაქვს. შიდა ზღვარი არ გვაქვს. შიდა ზღვარი არ გვაქვს. საერთოდ ბარიერების გარეშე. წელს თუ გექნებათ მობილობაო, აინტერესებს ლადო ბიჭაშვილს. წელს მობილობა გვექნება, როგორც კი გამოცხადდება, უკვე მობილობის აგვისტოში იქნება ეს პროცესი. ჩვენ გამოვაცხადებთ უკვე გარე მობილობას ამ შემთხვევაში. და სტუდენტებს შეუძლია, სტუდენტებს შეეძლება უკვე ჩვენთან შემოგვიერთნენ ალტერნატივის პროგრამაზე. ხოლე უნივერსიტეტის სარეგისტრაციო კოდი რომ რა არისო? 198. ეს რამდენჯერ უნდა გავაკეთო? 118. აუცილებლად უნდა აღნიშნო, მე ვახსენე ჩემი გუნდი, რომელიც თქვენ რა შემოგახედათ და სულ ლაივის გაშვებამდე 5 წუთით ადრე შემოეხედა აქ ვინმეს, ნახავდნენ რატომ აღნიშნა ამდენჯერ ჩემ გუნდს და 198, როდესაც გავიგეთ, რომ ალტერბიჯი ამ ჩანაწერით არის ცნობარში, დაიწყეს მოძებნე, რას ნიშნავს ეს ციფრი. და ძალიან საინტერესო რაღაცებმე აქ არ გავაჟღერებ, რა თქმა უნდა. მაგრამ აღმოჩნდა, რომ ეს არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ძალიან დიდი ენერგეტიკის მატარებელი. რიცხვი და იმდენად მოხიბლულები იყვნენ თვითონ, რომ მე მგონი 198-ის იმას გავიკეთებთ ახლა სანიშნეებს და ბიბლიოთა. სხვანაირად წარმოუდგენელი იყო ალბათ იმ ხელ ენერგეტიკა ჩაჭრა. 198 მიზეზი არსებობს იმისა. აირჩიე კატერბიჩი. მდებარეობასაც გვეკითხებიან.
Devarebas, ce feba, ce vorba, bagepsi, me orientit cu tvitrui, au ținut, dar ți-i tu cadre, să-ți acorde, tu ca nimic, și nebloc, pis cadre, vici, ora, mă deri, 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 absolutul sibce e bizgant, da, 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 Bologa cereba, spaghepsi de transport, imod dispactivat, ne bismieri cu tridan, dar mai ore plus, aici leba, maglivis hidit, ca movides, ne bismieri, adamieni, mincuri, sabutalos, teritorii, dar am dat o sad gomat, sad gomat, argite confortul, adgilia, usaptho, zalian usaptho, argot, parking, dis problema, simșuide, da zalian. Asta e acum niște trump, struga, dar este adaptirea. Radma, da, adaptirea bulia, struga, din domnul, acum e hasgaus, este ce așenda universitetistus. Es coila peri ratacaris arit, coila peris, camitski, romuzi, tahome, zivar, morge, bulia, ima zero studentis, herhemali, ostat, subida, asia, șerce, ulia, coila peri, amidom ratkma, unde ar se adaptira, bulis, srulat, ta coila im standard, sakma, opileps, romulitat, sumaglesi, sasaulebeli, unda funcționire, des. Infrastructura este doar nezada, acum e imasat suturom, maximalura tehnologiuri care moaris și gnitat statului. Ecomegobruli. Ibeta, nu ecomegobruli. Concret, ulat, dar coprivi englisuri în discursul iar și echit hoada, vin kit hulop sau în curs, a interesat. Dar coprivi englisuri, ce înseamnă kit hulop, e ca pagarat. Ca pagarat. Business comunicație, bici cu englisuri, asta am as lela, am as viti cam o stile bis. Asta e cu ochii trebuie, într-o standa ca și revit, rodisic neva lecție bioda, asta e cu ochii trebuie, concretul ad magistratura zera, rodisic neva lecție. Magistratura zera lecție bioda, asta e cu ochii trebuie, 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 Nu te-ai sas alogegma, individualul s-a alogegmat și am șapte de bata, s-a alogegmat și am șapte de bata, s-a afhulșit, s-a alogegmat și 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 Da, tu studenți abis mătușoane ikneva, ce un lector abis hopnit competenția, da calificația rom, tu surule ikneva, magistrant abis pridan, schoala sa stalo cursebit, sila busebit, kada pektes inglisure inazia. Acum te-ai sucat procesi, camo blindeva. Care mobil abis șem tuhova și rogoria tuhoni sa grando politica, o pochit heba dată? Să gândim politica Australia, este arbolistă. Cred că e bine. Să gândim politica, romelit alterbici, mașe abarebs, a sebe mobilobit. Ne bismi ești student, romelit mohteva alterbici, mă tăsă și obhedat. Am temas nații obișnuiește, vă hăt magram. Ide varis ramdeni mașe, kit hodat. Dacă s-a acreditat, da, are acreditat universitetul, diplomat și Meget, uite, da, binom diplom, s-a acreditat acest proces, iar eheba, autorizează regim și universitetul, ca să-ți diplom, s-a acreditat.
Холодом, холод, ехева, сахантипа, да, пина себе, смогу обещать, что зреблобас, разец ту, имя, хлаше, могу ехать, да, кидева, там, да, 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 Sulli pasul cu gablobit, ațhadeptrom, bela abiturieti romani, ațham ce cocranți moi poveps, igive odinobist, ațham, mireb, sater, priciscan. Aserom, ercem trova și guaxina stari garantia, imisarom, ațham ce cocranți, masar de cargeba, ațham hobrivi odinobit, gurismo, dar mai urșem trova și eser strealului și asiga urma, cu tot cu emigranti. Ide verticit hobabs, rodis kegmaut, can me urebit riacari stres. Da, ce mi s-a orientat? Corona rumca iblis și îți le barom, mă uitam la hotel. Mențalien, zalien, mindarom, male mă uitam la hotel. Pida pe get cu trom, ria care este epsa, aset regim și aset cu distanțiu regim și ce mi-am înțelept. Și am dat gomi, ria care este da gegmilia, și am dat cu ceaba, ți se glau o tusate. Tu mi-ai șeit zlobă, mai am dat ți o simptomă, mă uitam la zalien, pe urișe, it hoar, și am asulit, ce mi-am înțelept, ce mi-am înțelept. Ce mi-am înțelept, mă uitam la pasuhebs, gavcent, ce mi-am administrația, ghi pasuhebs, am înțelept, ce mi-am înțelept, ce mi-am înțelept, am procesi, pasuhebs, gacema. Asebe, tavaria, arda, varguiot, este recomandație, birasat, dres ase rudunebit martla da aseti didi mobtkhilebit asruleben adamianebi da akhortsieleben visats aqs garkveuli pasukhismgebloba aghebuli chvens chveni mokhalakheibs usaptkhovebaze rogorts ki es protsesi mogtsem sashvareba chven ratkma unda gvekneba individualuri turebit nebismier adamians nebismier msurvel sheudzlia მოვიდეს და დაათვალიეროს საქაურობა, ასევე გვექნება უკვე პირდაპირი საკომუნიკაციო აქტივობები, რასაც გეგმავდით, ჩვენ გვქონდა დაგეგმილი და მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას შევძლებთ, გვქონდა დაგეგმილი სკოლებში ვიზიტები, ჩვენ ვიზიტები ცოტა განსხვავებულია და ვისაც ჰქონია ჩვენთან შეხება, იცის, რომ ეს არის ერთგვარი არამხოლოდ ღია კარის დღე და არამხოლოდ ჩვენი გაცნობა, არამედ თქვენი გაცნობა პირველ რიგში და ყველა აბიტურიენტი, რომელიც ჩვენთან მოსულა, მიდის ჩვენგან იმ განცდით, რომ ის ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და ასეც არის, იმიტომ რომ ჩვენ უნდა შევქმნათ პროგრამები, რომლებიც თქვენ უნდა გამოიყენოთ. ჩვენ უნდა შევქმნათ სივრცე, ჩვენ უნდა შევქმნათ მიდგომები, რომლებიც თქვენ უნდა გამოგადგეთ. Ჩვენ აქამდე ყველაფერი გავაკეთეთ იმისთვის, რომ დღეს თქვენთან საუბრის საშუალება უფლება და სითამამე გქონოდა და ვფიქრობ, რომ ამის შემდგომ უკვე რაც უნდა გაკეთეს, ეს ყველაფერი ერთად უნდა გავაკეთოთ. Ის, რომ ალტერ ბრიჯი თავის ყველა პირობას შეასრულებს, ამის გარანტია ჩვენ ძალიან ბევრი გვაქვს, ბევრჯერ მივეცით, ასე ვთქვათ, ჩვენს მოქალაქეებს, ჩვენ სტუდენტებს, მე აუცილებლად უნდა გავუსვა ხაზი იმას, რომ ჩვენ არ გვაქვს მხოლოდ არაფორმალურ განათლებაში გამოცდილება, ჩვენს ბაზაზე ასევე საერთაშორისო პროგრამა ხორციელდება, ვარშავის მენეჯმენტის უნივერსიტეტის საერთაშორისო პროგრამა, სადაც გვაქვს უამრავი ბიზნეს პროექტი წარმატებულად განხორციელებული, ძალიან ბევრი ადამიანი და თქვენ ალბათ თუ დააკვირდებით უკვე ჩვენს YouTube-ზე Alter Bridge-ის ვიდეოებს, ნახავთ რამდენი ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მაღალკვალიფიციური ადამიანი არის ამ პროგრამის კურსდამთავრებული, როგორ პროცესშივე მოხდა მათი იდეების, ბიზნესის, არ ვიცი, შინაგანი რესურსების გამოღვიძება, შეიძლება ერთი მხრივ, შეიძლება ტრანსფორმაცია დავარქვათ ამას. იცით რა, ჩვენი მიდგომა ასეთია: ადამიანის შესაძლებლობებს საზღვარი არ აქვს. Ჩვენ ამის გვჯერა, ამის მაგალითია ალტერ ბრიჯი თავისთავად და მე აუცილებლად უნდა ვთქვა ის, რომ მე დარწმუნებული ვარ, რომ ნებისმიერი აბიტურიენტი, რომელიც მოვა აქ, ნებისმიერი სტუდენტი, რომელიც იქნება გახდება პირველი ალტერ ბრიჯელი, ასე დავარქვათ, ხო? ეს იქნება ჩვენთვის კიდევ ერთი საფუძველი, რომ ვთქვათ, რომ დიახაც, სწორი მიდგომით, სწორი სწავლებით, სწორი ურთიერთგაგებით, სწორი კომუნიკაციით, ალბათ პიროვნულ დონეზე ადამიანის სურვილით იყოს უფრო განვითარებული, იყოს უფრო ძლიერი და არ
ar შეზღუდოს ჩარჩოებმა ნებისმიერ ადამიანს აქვს შანსი იყოს თვითრეალიზებული და ჩვენ ამაში რა თქმა უნდა ჩვენი წვლილი უნდა შევიტანოთ. თუმცა თქვენთან ერთად რა თქმა უნდა. Ახან შეზღუდულები ვართ დროში ამ შემთხვევაში და რამდენი წუთი დაგვრჩა ასე. კითხვებსაც მეტნაკლებად უპასუხეთ ფაქტობრივად ყველას თუ რომელიმე გამოგვრჩა. Უკვე ჩვენი ადმინისტრაცია წერილობით უპასუხებს მათ. Ალბათ წავიდეთ, გავიდეთ ბოლოსკენ, ხო? ერთი შეგვიძლია. ერთ საკითხზე მინდა ხაზგასმა მე რომ ანუ ჩვენი მხრიდან მინდა აღნიშნო რომ თქვა ვაცნობიერებთ რომ ვიღაცისთვის შეიძლება არის რისკი ის რომ არის ახალი უნივერსიტეტი, ანუ არ აქვს წინა აკურს დამთავრებულების შეფასებები, ასე ვთქვა, მიუხედავად იმისა რომ პიარ აკადემია იყო და პიარ აკადემიას ყავდა თავისი კურს დამთავრებულები. ამის საპირწონეთ, ასე ვთქვა, გთავაზობთ იმას, რომ ვიქნებით მაქსიმალურად გახსნილები, მაქსიმალური ღიაობა და ვართ მაქსიმალურად გახსნილები. მაქსიმალური ღიაობა იქნება ჩვენი მხრიდან, ჩვენი პირველი სტუდენტებისთვის და ორმაგად მეტი შესაძლებლობა იქნება იმისთვის, რომ საკუთარი ინიციატივები, საკუთარი იდეები განახორციელონ იმ რესურსების ხარჯზე, რასაც ატბუჯი შესთავაზებს. თავარი არის რომ სურვილი იყოს რომ კონკრეტულად ამ სფეროში რახან ჯერჯერობით ამ ეტაპზე საზოგადოებრივი ურთიერთობები გახდეს სტრატეგიული კომუნიკაციები, თუმცა ძალიან მალე სხვა პროგრამებიც იქნება და ამავდროულად იქნება ბევრი პროექტი სამეცნიერო-კვლევითი თუ სხვა შემეცნებითი პროექტები და მათ რეალურად ექნება შესაძლებლობა თავის თავში აღმოაჩინონ განსაკუთრებული უნარები, რომლის მიხედვითაც ისინი როგორც ნათიამ აღნიშნა რეალიზებული იქნებიან და რაც მთავარია თვითონვე შეიტანენ წვლილს კონკრეტულად დარგის მიმართულებით და ზოგადად განათლების სფეროშიც და ორგანიზაციის განვითარებაშიც, სადაც ისინი დასაქმდებიან, როცა ბაკალავრიატს დამთავრებენ ან მაგისტრატურას მიხედვით, როგორც თუ ისინი ახლა მუშაობენ უკვე და მაგისტრატურასთან ჩვენზე გააკეთებენ არჩევანს, მათ შესაძლებლობა ნამდვილად აქვთ იმისი, რომ იყვნენ პროფესიულად ზურგმაგარი, პიროვნულად თვითრეალიზებული და კარგ გარემოში, კარგი უნარების და პროცესების სწორი მართვით შეძლონ სწორი ნაბიჯების გადადგმა. მე მინდა რაღაც ერთგვარი შეჯამება გავაკეთოთ იმ საკითხების, რაც დღეს გავაჟღერეთ იაკარის დღეზე და პირველში ალბათ დავიწყებ იმით, რომ ამის სწორად ახსენა ცოტა რთულია, როდესაც ჩვენ საუბარი გვაქვს უნივერსიტეტზე, რომელსაც შესაძლოა არ ყავდეს საუნივერსიტეტო სივრცეში კურსდამთავრებული. თუმცა მე მაინც ვიტყოდი, რომ ის გამოცდილება, რომლითაც ფაქტიურად შეიქმნა ალტერბრიჯი და რომელიც გახდა მიზეზი იმ ნდობისა, რასაც ქვია სწორედ უპირობო ავტორიზაცია ერთი მხრივ, აუცილებლად ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ძალიან ბევრი კურსდამთავრებული ყავს ალტერბრიჯის ბაზაზე, შეიძლება ესე ვთქვათ, არა ალტერბრიჯელი, ალტერბრიჯელები იქნებით თქვენ პირველები, ასე ვთქვათ. თუმცა ეს ის ადამიანები არიან, რომლებიც მუდმივად ძალიან ღიად საუბრობენ იმ ყველაფერზე, რაც მიიღეს და წაიღეს აქედან. ჩვენ ღიად საუბრობთ იმაზე, რაც დატოვეს და მე სულ ვამბობ, რომ ეს ყველაფერი ამ ადამიანების შექმნილია. ეს ერთი. მე მინდა გითხრათ, რომ ალტერბრიჯი ეს არის იმ თავითვე განაცხადი, რომ ჩვენ ნამდვილად გვინდა გავხდეთ ხიდი განათლებასა და მეცნიერებას შორის. ხიდი პიროვნულ თვითრეალიზაციასა და კარიერულ თვითრეალიზაციას შორის. ტრანსფორმაციული განათლების მეთოდები თავისთავად მოიცავს მიმართულებებს, რომლებშიც არ ხდება გამიჯნა ადამიანის პიროვნული ღირებულებითი და ქცევითი სისტემების გაუმჯობესების და მთელი ჩვენი სისტემა დგას ამაზე. ჩვენი ასე ვთქვათ, შიდა განათლების სისტემა, ესე რომ ვთქვათ, მიკრო, რასაც ალტერბრიჯი ქვია, და ჩვენი პროგრამებიც ასეა, ასე არის შედგენილი. მე სხვათა შორის ძალიან ბევრმა, ვინც იცის და ჩახედული, ძალიან ბევრს გაუჩნდა ეს შეკითხვა და უფრო სწორად
cuma opile bagauci, dar timp este de găsire, pentru că am pirueli pe semestri, cu a cusă gnebi, romlitat, abiturienti romelit, cu între mova, dar mezalien argat mesmis, ar fi albat pe abiturienti, cu iubore, dar mezalien argat mesmis, ar tulia, amasakși, im informațiuli nag, adevistura, dragata, azrita, spada, spau, bispiro, bepsi, story ar ceva niga, că te sacri se, dar zide, gade, tu te rog, mi-e mintea, gabhte, sa zgodem să nu te rotobis, manageri, an, da, ușuat, ar de jurnalisti, an, sahiobi, e sârtuli, gade, tu te leba, andros, mețu, gabi, cu halada, mețu, ți, esra. Gzari, dar am deli ram șemă, visam drus ce întâmpși, da? Mi da un sebat githrat rom. Ubralut armoi de ginet, tu ai nitavi, hutițele smere. Rodusă cu gădeam taurat universității, rodusă cu gădeam mușaut, taina het sadhart, da? Gadmohedet, ai se ucusvit, gadmohedet mere drevandel dres. Imi dom rom, gadet scotila barom să stres cu un migrept, da? Să dați arun de amovute, da, arun de aici, ce este, să scadeți scotile pe ikneba, romama sunt dogan sa zbrost cu ei mumavali, dar tot cu ei aici, ce cakmes romanit, ce oarebat, da, mergem în metrom, te li cohorebat cu ei iknebit, bednieri imiskete, bitra se cakete, da, e zalian mișnelovania, me zalian miharia, rom dreș cu ei riagari streședga, cu ei am proces ca vagzelept, rugur sa anima agnișna, da ma gomat agnișna, ciuen guapsum zadvart githoebistu, ciuen covotuis gvigulet tkuen gwerdit, cemi Facebook gwerdi, mudmi vadria, oela adamianistu, spisat, raime sahis, shekit hotu, raime sahis, arăți informații smireba unda, adamnet tokuri, alterbridges Facebook gwerds, imidom rom sakma, beuri informația ideba. Imistvis rom kargat gagvicnot da rogorc ki amis shesadzrobloba gvekneba gelodebit chventan Alterbridge-shi siqvarobit. Didi madloba kidav ertkhel uchvelo formatshi magram tarmadebit gavartit chven tavi am gamozovas da darzunebuli vart tkveni chartuloba kidav iqo imisi nishani rom interesi didia velodebit tkven shekitkhvebs velodebit tkvengan informatsias rom chven mogatsodot pasukhebi amastan dakavshirebit da gelodebit Alterbridge-shi. Mădloba, șekitxoebistvis da interesistvis da imedia male uba ak sheobdevit ertmanets. Da kidev ertkhel mădloba imistvis rom am protseshits ki, rodesats aseti vitareba, tkuen zrunavt imaze rom tkueni ganatreba aris prioriteturi. Da zalian zalian bevris mtkmelia dges akhalgazebze zalian bevrs ambobs da zalian mikharia. Didi mădloba.